მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი დღე დღევანდელი ლაივი მინდა პირველ რიგში მოლოცვით დავიწყო. 3 მარტი არის დღეს, დედის დღე არის და ყველა დედას მინდა მიულოცო დღევანდელი დღე და უსურვო რომ ძალიან ბედნიერი დედები ყოფილიყვნენ ცხოვრებაში, რადგანაც დედის მთავარი მიზანი და არსი ის არის რომ მისი შვილი იქნება საამაყო და ბედნიერი დედა იქნება შვილით იამაყებს. ამაზე დიდი ბედნიერება დედისთვის არაფერი არ არის. ეს ჩვენმა ცხონებულმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ დააწესა ეს დღე. მაშინაც იყო ერთი წივილი კივილი. ვაიმე და რა ქნას იმ ქალებმა, ვინც დედები არ არიან. ფშო. დედები თუ არ არიან, დედები მაინც ყოყავთ. დედის გარეშე რა იქნება? რა ჩნება ამ დედამიწაზე? რა თქმა უნდა, ახლა ის დრო არის, მშობელი ერთი და მშობელი ორია შემოსული და ამათი აზროვნება არ გამკვირვებია, მაგრამ ბუნების წინააღმდეგ ხო ვერ წახვალ? არა მარტო საქართველოში, საფრანგეთშიც არის ესეთი დღე, დედის დღე და ნორმალურია ეს ყველაფერი და ქართლის დედის ქვეყანაში და ქართველებში, სადაც ყველაფერი დედაბოძის, დედაბურჯის, დედას სამშობლოთი იწყებოდა და ყველაფერში დედა იყო აქტიური, რა თქმა უნდა ყოფილიყო დედის დღე, ამიტომ ილოცავთ ყველას და მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. არა ბიჭო, კლარაია ცეტკინის და როზაია ლუქსემბურგის დღე უნდა იყოს აღნიშნული. ისე წესით და რიგით ყოველი დღე დედის დღე არის და ყოველი დღე ქალის დღე არის, კაცისთვის სიმართლე გითხრათ. მე ამას მივესალმები საერთოდ ურთიერთობაში და ცხოვრებაში, მაგრამ ეხლა დღევანდელ აი ამ ტკბილი და თბილი დასაწყისიდან მინდა გადავიდე ცოტა ისეთ ჩვენ ყოველდღიურ თემაზე, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანას სიმშვიდე არ უწერია კიდე კარგახანი და ის წიკვინი, რა წიკვინიც იმართება ეხლა თბილისში და საერთოდ საქართველოში არის ატეხილი. მინდა ამას გამოვეხმაურო რა, გაუძელი ცოტა ხანი უყურე საინფორმაციო საშუალებებს და ნუ არ ვიცი, მოკლედ რა თქმა უნდა ეხება აი ამ აგენტურული კანონის საკითხს, რომელზეც ერთი დიდი დებოშია მოწყობილი პარლამენტში, პარლამენტის გარეთ აგერო 36 ადამიანიო დაიჭირესო, მათ შორისო ჟურნალისტებიო. აი ყოველ კაცი ჟურნალისტია, წმინდანი ხო არა? რა ჟურნალისტმა არ შეიძლება დანაშაული ჩაიდინოს, კანონდარღვევა ჩაიდინოს, მაგენი რო ჩადიან იმდენს ვინ ჩადის ამ ქვეყანაში, ყველაზე მეტი საზღარი და ყველაზე მეტი საძაგელი მასა. რო იძახიან 5-6 ივლისის ამბავში, 5-6 ივლისის ამბავში გეებზე და ლესბოსელებზე და ამგენზე სულ არ ქონდა ხალხს აგრესია. სიმართლე გითხრათ, აგრესია ქონდათ აი ამ ნაძირალა ჟურნალისტებზე, რომლებიც 30 წელიწადია წამლავენ და ათახსირებენ ერთ. ეს არის მაგათი მოღალატეობრივი საქმიანობა და ის მოღალატეობრივი საქმიანობა, რასაც რაშიც ფულს იღებენ და ბლომად ფულს იღებენ და ეხლა გაუჩნდათ იმის შეგრძნება, რომ აიმე და შეიძლება ეს ყველაფერი დაკარგონ და არის ეხლა ეს ციკვინი, არის ატეხილი. Ну, მინდა ცოტა ირონიულად, ჩემს სტილში, შავი იუმორით და სარკაზმით გამოვეხმაურო ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ნორმალურად შეუძლებელია რა ამ ყველაფრის ყურება, ამას ნორმალური ხალხი ასე არ იქცევა და ნორმალური ადამიანები ასე არ საუბრობენ და ეხლა გუშინ ნახე ჩემს სოციალურ ექსელსაც, ჩემ გვერდზეც მიდევს ორი დემოკრატის, ორი ლიბერალის, ორი პლურალისტი ადამიანის, ну, რა თქმა უნდა, ბჭყალებში ეს ყველაფერი, კორძაიას და სამნიძის, ну, მე არ ვიცი ამას რა დავარქვა. მახსენდება სულად ზაღლებული შევარდნაძე, რომელიც ამბობდა სააკაშვილზე ერთი ორი თვით ადრე, როცა ამბობდა, რომ ეს თქვენი პრეზიდენტიაო და მე რო ამბობდა, რომ რაც მე ტელევიზორში ვნახე პირველ არხზე შემზარა, უბრალოდ შემაშფოთა. აი დაახლოებით ასეთი განცდა დამეუფლა, როდესაც მე ამ ორი უსირცხვილო დედაკაცის და არა მარტო ორი უსირცხვილო დედაკაცის, აი მთელი ამ უსინდისოების სახელს ლეგიონი ქვია მაგათ, ერთი და ორი არ არიან, აი ამათი ციკვინი რო ვნახე მე რა ხდებოდა, მართლა შემზარა, უბრალოდ შემაშფოთა. აღარ ვიცი სიმართლე გითხრა, რა
რა რეაქცია მიმეცა თავისთვის და ჰეი ირაკლია არ მაგინებიო ახლა დავაი რაღაცა მართლა ესე იგი ორღობეში რო ჭორიკნები არიკადრებენ და ორღობის დედაკაცები რო არიკადრებენ აი ესეთი საქციელი პარლამენტში და ანი თქვენ რუსული გაჩუმდით ეს ამათი ნამდვილი რეალური სახე როცა საქმეზე მიდგა და ფულზე მიდგა საქმე ამათ ხო ღმერთი ამათ არ წამს სინდისი ამათ არ აქვს ნამუსი ამათ არ აქვს ზნეობა ამათ არ აქვს ზრდილობა ამათ არ აქვს დღეს ახლა დედის დღეა და ერთის და მეორეს დედები არიან რო კითხო ახლა იყო მდედრი ადამიანის ქესით არ ნიშნავს რომ ქალი იყო ისევე როგორც მამრი შეიძლება იყოს ადამიანი ფიზიკურად და ფიზიოლოგიურად მაგრამ არ ნიშნავს რომ ის იყოს კაცი უამრავია ასეთი სამწუხაროთა საუბედურო დღეს აღზევებული ისი არის ქალობაც და კაცობაც ეს არის ღირსება და წესიერება და სტატუსი არის ადამიანის თუ არა მდედრობა იმას არ ნიშნავს რომ ის იყოს ქალი ნუ რა საშინელება იყო ეს ყველაფერი ხო მე ახ ჩემ გვერდზე ავტვირთე და მოვნიშნე ეს საზიზღარი ქმნილება ეს არსება და თხოვე რომ აი მოდი ერთი კომენტარი გააკეთე თქო რა ამ ყველაფერთან დაკავშირებით თქო რა თქმა უნდა ახლა პირიქით დამბლოკა და მომიშორა და ასექნა და ისექნა და დადაშენდა მაგათი თავი უბრალოდ მე მთელი ცხოვრება აი რასაც ვერ ვიტანდი აი რასაც ვებრძოდით სულ აი ამ მოღალატეებს აი ამ აგენტებს მაგათ საქართველოსიც რო ვიყავით რომ ესენი იყვნენ უცხო ქვეყნის დაფინანსებული ოფიციალური აგენტურა ოფიციალური მოღალატეები ოფიციალური დამნაშავეები და რომელსაც ვთხოვდით ბიჭო მიიღეთ ეს კანონი ამოიღეთ ხმა მიიღეთ კანონი სამშობლოს ღალატის შესახებ მიიღეთ კანონი ლუსტრაციის შესახებ მიიღეთ კანონი უცხო ქვეყნის აგენტურის შესახებ არა ჩუმათი იყვნენ არა ხმას არ იღებდნენ ღმერთო მე ვიფიქრე ნუ თუ მთელი ცხოვრება ამათ უნდა უყურო ხო ახლა ყველაფერს აქვს დასასრული ბუნებრივია და ეს ყველაფერიც რა თქმა უნდა დასრულებადია მაგრამ ადამიანის ცხოვრება არა გრძელი ახლა უამრავი თანამებრძოლი და უამრავი ძვირფასი ადამიანი პატრიოტი რამდენი ხნის გარდაცვლილია ძვალიც აღარა დარჩენილი მათი რომ აი ამ მოღალატეები როდესაც ტაშბანდურობდნენ და ამას უყურებდნენ საქართველოში ხო აი ერთი მომასწარი თქვა აი ისეთ სიამოვნებას ვღებულობ აი ამ დაგეშილ ვირთხებზე ძაღლს ვერ შევადარებ იმიტომ რომ ძაღლი მართლა ადამიანის მეგობარია და ვირთხებზე აი მოღალატეებზე რომლებიც ესე იგი მზად არიან ქვეყანა და აქციონ ოღონ თვითონ ფული ქონდეთ აი ფულზე დახამებული კახპები აი დედაკაცები ყოველგვარი ამათ ხალხო ხო მილიონს გირჩევნოდეთ ქუჩაში მდგარი კახპა რომელიც ფულს იღებს და სექსუალურ მომსახურებას უწევს ადამიანებს მილიონს გირჩევნოდეთ ის პატიოსნად ვერ იცხოვრა იმან გამოიყვანა ზოგი გაჭირვებამ ზოგი რამ და ქუჩაში ასრულებს მიზმოვალეობას რათაც აქვს თავი გამოცხადებული და სამშობლოს პრეტენზიაზე და ქვეყნის მართვაზე არ აქვს იმას პრობლემა და მარეორ ახალგაზრდა ბიჭს კიდე დაავაშკაცებს და გაახარებს ცხოვრებაში და არ დაავიწყდება მარეოს მთელი ცხოვრება და ესენი ვინ არიან ბიჭო ესენი ვინ არიან რა დამპლები არიან რამ გაგაკეთათ რამ გაგზარდათ ქეშობელ ძაღლებო და არა მარტო ეს დედაკაცები ეს დედრები მარტო კი არა ამოხტა ესა რა ქვია უკვე ლომჯარიას მოადგილე ბურჯანაძე ის საერთოდ აი როგორ გითხრას ესენი ხო არიან ეს ძუკნები ხო არიან ქართველი ქალის ანტიპოდი და ეს მეორე ის რა ქვია შიბაკი ნუ არ ვიცი ჭუჭუ ეს ქართველი კაცის ანტიპოდი საერთოდ არაფერი ქართული არაფერი კაცური არაფერი და ჩვენ ევროკავშირში უნდა გავწევრიანდეთ და როგ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ როგ ვითხან ცალფეხზე იდექით ერთი კვირა ჩვენ უნდა ვიდგეთ ერთი კვირა ყველაფერი ანუ უნდა წავიკუზოთ უნდა გვიხმარონ უნდა თავზე გვიქნან ოღონ რაც მთავარია ევროკავშირში გავწევრიან აი ეს შიბაკი და ყველაზე მეტი რა არიცით უფალი სამართლიანია ძალიან სამართლიანია და სამართალი დადის ურმით დადის მართლა სამართალი მაგრამ ადრე თუ გვიან ყველას თავისი მიეზღება და ადრე თუ გვიან ყველა ვინც დააშავა
აბსოლუტურად ყველას მოუწევს საკუთარი ჩასრელი, საკუთარი გადაფურთხებული ალოკვა, საკუთარი ჩასრელის მოწმენდა. ეს ასე იქნება, ეს უფლის დაწერილი არის და ცხოვრების მიერ დადგენილი არის ბუმერანგის ეფექტი და რაც მთავარია ხედავ კოც ბატონ ბრჭყალებში რა თქმა უნდა ირაკლი კობახიძეს რომელიც გამოდის და ამბობს ხალხო შეხედე თუ ამ არასამთავრობოების თვითონ არასამთავრობოების ვირთხა და მთელი იქ სავირთხეთი სუბარით ისეთი ვირთხა ვინც იძულებული გახდა ეს კანონი შე შეხედეთო ხალხო ესენიო რა ხალხი არიანო ესენიო რა ხალხი არიანო შეხედეთო ეკლესიაზეო ამოიღო და ის ლომჯარია როგორ ლანძღავს ეკლესიას მიქელაძე როგორ ლანძღავს ეკლესიას ესო ბურჯანაძეო ეს ისო ლომჯარიასო მოადგილეო თვითონ მე დავნიშნე ის იქ და ამათ არაურჩევია თვითონ კოცებს არაურჩევია ლომჯარია და თვითონ კოცებს არაურჩევია ბურჯანაძე აი ამ შიბაკს ამას ამ ჩიჩილაკას მართლა ამ სირს ამას და შეხედეთო ხალხო რას ამბობსო ეკლესიაზეო რას ლაპარაკობსო რწმენაზე რას ლაპარაკობსო კარგი ეს მაგრამ ესენიო იდენტობისო ქართული იდენტობის წინააღმდეგი არიან ამას ამბობს აი ეს შიბაკი რომელი შიბაკიც თანთარიამ რო შეიტანა მოთხოვნა რო ეროვნული ღირებულებები და ეროვნული ცნობიერება იყოს კანონის დონეზე, კონსტიტუციის დონეზე დაცულიო, ზუსტად ეს ჩიჩილაკა, ეს სირი გამოხდა და მე ვარ ვიცი ეროვნული ცნობიერებაო რა არისო, კაცო, მე აზია რა ვარო ეროვნული ცნობიერება რა არისო და საერთოდ თუ საშიშად მიმაჩნიაო და ეს როგორ ხდება, იცით, როგორც თავის დროზე ჟორდანია ქვეწარმავალი რომელიც ამბობდა რომ საქართველოს დამოუკიდებლობას ვერ მიიღებს, თუნდაც ლანგარზე დადებული მიართვან, ჩვენი თავისუფლება შეუძლებელია, ილია ჭავჭავაძე არის ქვეყნის მტერი და ასე შემდეგ და მე 1918 წელს იძულებული გახდა ეს ქვეწარმავალი. ბედის ირონია და აი ჩვენ რა გვეშველება თუ არა. იძულებული გახდა რომ ჟორდანიას ხელით გამოცხადებულიყო საქართველოს დამოუკიდებლობა. და იძულებული გახადა, რასაც მთელი ცხოვრება ეწინააღმდეგებოდა, მთელი მისი შეგნებული ცხოვრება ეწინააღმდეგებოდა საქართველოს დამოუკიდებლობას, ქართველი ერის თავისუფლებას, საკუთარი ხელით მოუწია ამ ყველაფრის გაკეთება. ასე ემართებათ კოცებს, ასე ემართებათ ბიძინა ივანიშვილსაც. ასე დაემართება ყველას, იმიტომ რომ სამართალი მართალია ურმით დადის, მაგრამ ადრე თუ გვიან მოა და ქართველი ერი დიდი ერია, დიდი კულტურით, დიდი ისტორიით, დიდი წარსულით და საკუთარი იმის გამო რომ შენ საკუთარი ერის შვილობა გწვენია რომ შენ არ ხარ ფრანგი, არ ხარ ინგლისელი, არ ხარ გერმანელი, არ ხარ და ოი ეს არის ძახი და ამ დროს შენი წევიდა და მევიდა გიტყდება და რჯერ რა არის გასატეხი? რა არის გასატეხი? ყველა ქართული კუთხური საუბარი რომ ესმის გულს ელექსირად ესმება, იმიტომ რომ ეს მართლა ჩვენი იდენტობის ნაწილია, ხო? და ეს რო შენ გიტყდება, რო შენი მართმადიდებლობის გამო რო კითხოს ადამიანმა თავი გაკ მოჭრილი და გცხვენია და ესეთი ბნელი ხარ და უცებ დგება ის მომენტი, რომ შენ ვერანაირად ვერ გადარჩები, შენი დამპალი პოლიტიკური ძორი ვერანაირად ვერ იარსებებს, თუ შენ არ მოუბრუნდი იმას და თუ შენ არ მოუბრუნდი იქეთკენ, საიდანაც მოეთრიე და ვინც მოგათრია. ვინც მოგათრია და ქართველმა ერმა მოგათრია თქვენ სათავეში იმისთვის რომ აი ესეთი ქვეწარმავლებისგან 2012 წელს დაგეწყო წმენდა ქართველი ერის. მაგრამ არა. არა, თქვენ უარესი ქვეწარმავლები ხართ. ამდენი ხანი აფარებდით ხელს ამ ყველაფერს და გიტყდებოდათ და გეგრეხებოდათ ქართველობა. მე ვარ ქართველი და მაშინაც მე ვარ ევროპელი და თუ ევროპელი ვარ, ასე უნდა და რაღაცა და დავაკნინო ქართველობა, მართმადიდებლობა ასე შემდეგ და ეხლა გიწევთ. კინცევთ მოუბრუნდეთ იმას და თქვენ გიხდებათ ღამურას. ღამურას ლექსი ეს როდისაც ჯერ კიდე დაწერილი აკაკი წერეთელს და ეხლა თქვენ გამოხტებით და ეხლა კობახიძე გახდება მთავარი ქრისტიანი მართლმადიდებელი, მთავარი ეროვნული, რომელიც გამწარებული ითხოვდა ხალხო, აი გამწარებული ეხლაც მახსოვს როდესაც ფილარმონიაში მიწის ქართული მიწის გაყიდვის შესახებ კანონ პროექტი ქონდათ ამ ქვეწარმავლებს და ჩვენ ვებრძოდით და კონსტიტუციის დონეზე რო გვინდოდა ამ ყველაფრის აკრძალვა და კარგად მახსოვს ეს ნაბოზვარი, ეს მოღალატის შვილი, მოღალატე თვითონაც ყველა პროკას მორგებული, როგორ გვეწინააღმდეგებოდა და გვეუბნებოდა რომ რუსული გზით არიაროთ, ბოლშევიკური გზით არიაროთ, იარეთ ილიას გზითო და ილიას გზით შეარული ყოფილა თურმე ქართული მიწას თუ გაყიდინა. ეს ნაბოზვარი, ეს
ეს მათხოვარი და ახსოვს მისი გავეშებული სახე და დინარაძის და ამათი როგორ გვეწინააღმდეგებოდნენ რომ რამენაირად კანონის დონეზე დაგვეცვა ეს ყველაფერი და მადლობა ღმერთ დიდება უფალს რაღაც წვლილი მაინც შევიტანეთ ყველა მიმაში რომ ქართული მიწის გაყიდვა კონსტიტუციის დონეზე აკრძალეთ მაგრამ ბოლომდე ვერ დავიცავით იმიტომ რომ აი მთელი ეს მოღალატეები რომლებიც დღეს თურმე ამათვის არაკომფორტული ხალხი გახდა და რომლებიც თურმე ყოფილან მართლმადიდებლობის ქრისტიანობის და ეროვნული იდენტობის ესა რა ქვია ხალხი ეს მთელი NGO მოღალატეები და ეს მოღალატე კოცობა ერთად იდგნენ ჩვენ წინააღმდეგ ერთად იდგნენ გავეშებული რომ ჩვენ ვიყავით ბნელი გრუზინები ჩვენ ვიყავით ნაზირალა ხალხი რომლებსაც არ გვინდოდა დემოკრატია და წინააღმდეგი ვიყავით აი რისი წინააღმდეგი ვიყავით მიწის გაყიდვის წინააღმდეგი ვიყავით უკანონო მიგრაციის შეჩერების წინააღმდეგი ვიყავით მოთხოვნით გამოვიდიოდით ხო ქალის და მამაკაცის ურთიერთობა რო ჩაწერილიყო კონსტიტუციაში აი ამ ბრძოლით გამოვიდიოდით და რამდენი უბედურება გაგვარებიეს შეგნებულად ქოცებმაც და აი ამ NGO-მაც. მაგრამ აერიათ პურიჭამა ერთმანეთში და აი ახლა ერთმანეთს არიან დარეული და ახლა მე ვზივარ ლამაზად და ახლა უყურებ ეს ვირთხები როგორ დაჭამენ ერთმანეთს, როგორც კაცი ჭამია ვირთხები და მეტი გზა არ აქვს დარჩენილი. მეტი გზა არ აქვს დარჩენილი, უნდა მოუბრუნდნენ ის იმას, საიდანაც უნდა დაეწყოთ. ყველა ვინც მისი ქვეყნის ისტორიას, მისი ერის იდენტობას, მისი ერის რწმენას მისი ერის ტრადიციებს გამოაცხადებს მოძველებულად, გადაგვარებულად, ყველანაირად მიუღებლად, ის თვითონ დაზარალდება. არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ ქვეყანაში შენ ასეთი დაიბადე, შენ ასეთი მოკვდები და ის შენი რაც გაქვს, შენი ერის მაიდენტიფიცირებელი ნიშნები, რა არის ქართველი ერის მაიდენტიფიცირებელი ნიშანი? ის არის ყველა კუთხეს თავისი ტრადიცია, ტრადიციის მიმდევარი, რომელ კუთხეშიც როგორ არის ეს ტრადიცია, არის მართლმადიდებელი ქრისტიანი და მას გააჩნია ეროვნული ცნობიერება. ამის გარეშე ადამიანი ვერ იქნება სრულფასოვანი. ამის გარეშე დარჩენილი ადამიანი არის ცხოველი, არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ კუთხეში. და აი ახლა უწევთ ამ ყველაფრისკენ მობრუნება და იძულებით, როგორც ჯორდანიას იძულებით მოუწია საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, რომელსაც მთელი ცხოვრება ეწინააღმდეგებოდა, ბიძინა ივანიშვილს და აი ამ ქოცებს ყველას უწევთ, რომ ნელ-ნელა მოუბრუნდნენ იმას, საიდანაც დაიწყენ. და მადლობა უფალს იმისთვის, რომ ასე ხდება თუ ისე ხდება, ეს მაინც ხდება და უფრო და უფრო გაძლიერდება ეს ყველაფერი და შეუქცევადი პროცესი გახდება, რადგან ეს გლობალიზმი, მსოფლიო ჭირი, რომელიც გაბატონებული იყო 1990 წლიდან მთელ მსოფლიოში, კატასტროფულ კრახს განიცდის და უკვე მომაკვდავი იდეოლოგია, რომელმაც უკვე 30 წელიწადია მოჭამა და მოათახსირა ყველაფერი მსოფლიოში და მოახდინა ერების აღრევა, რწმენის, ადათის, წესის, ტრადიციის, ყველაფრის ცდელობა იმისი, რომ მორგვეულიყო და ცხოველის ბიოლოგიური რობოტის გამოყვანა. ეს მარცხით მთავრდება, იმიტომ რომ თვითონ ბუნების წინააღმდეგია, ღმერთის წინააღმდეგია და არაფრით არ შეიძლება ბუნების და უფლის წინააღმდეგი იყოს იდეოლოგია, საქმე, რომელიც წარმატებული იყოს და აი დაწყებულია ეს ყველაფერი და შეუქცევადი პროცესები მიიღებს სახეს ძალიან მალე, ძალიან მალე. აქედან გამომდინარე მე ახლა მინდა აი ამ ნაზირალებს უთხრათ, რომ ეს სხვათაშორის თეატრულუკიანი იყო კიდე ასევე გამოსული და დაიწყო აი ამ NGO-ებზე და აი ამაც საუბარი, რომ კი მარაო რა პრობლემა გახდაო, გამჭირვალეობაო, თქვენ ხო დემოკრატიის ხალხი ხართო, თქვენო ფულსო საიდან იღებთო და როგორ ფინანსდებითო, საქართველოს მოქალაქემო არ უნდა იცოდესო რა არის ამაში თეატრულუკიანს ვინ ვასწავლის? გარდაცვლილი ცხონებული მამა ჩემის და მამისი მეგობრები კურსელები იყვნენ და კარგად ვიცი ვინა და როგორ გამოიზარდა სტრასბურგში და პირველი პირწავარდნილი ანჯეოშნიკი იყო თვითონაც, ისევე როგორც სუბარი. და მთელი ამ ხნის მანძილზე ძღებოდა ამ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციებით და ახლა იძულებული გახდა, რომ თვითონვე წავიდნენ ამის დედაგეტირებად. იმიტომ რომ რაც თქვენ ჩაიდინეთ, ხო, ეს იყო ღალატი ქართველი 2012 წელს ქართველმა ერმა თქვენ სიყვარულით მოგიყვანათ და გვერდში დგომით მოგიყვანათ და ქართველი ერის გვერდით დამდგარიყავით. ის ჯობდა, ვიდრე აი ამ ქვეწარმავლების გვერდით რო დადექით აქ ზოგი ევროპაში და ზოგი ამერიკაში და ზოგი სად. და ვიღაცა ეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი გამოსულა და
კანონი, რომელიც თვითონ აქვს მიღებული 1938 წლიდან და უამრავი ადამიანი ხავთ ამის გამო გასამართლებული და ციხეში უზით ამაყობენ ამ კანონით, რომ თურმე დემოკრატიის დამცველი არის ამერიკაში ეს კანონი არის დემოკრატიის და რომელმაც დაიცვა თურმე საბჭოთა მავნე გავლენისგან ამერიკა, ეს თურმე საქართველოში მიუღებელია, იმიტომ რომ ამერიკული კანონები და ესა რა ქვია ქართული კანონები ერთმანეთთან განსხვავდება და არ შეიძლება თურმე ეს მოხდეს. აი კაცო, მართლა ჯო 1000ჯერ მითქვია და 10000ჯერ გავიმეორებ. ახლა ამერიკა ჩემთვის კი არა, მისი დამფუძნებელი მამისთვის, ტომას ჯეფერსონისთვის იყო ისეთი ქვეყანა, რომელიც ამბობდა ხო დამფუძნებელი მამა, რომ ვიციო ღმერთიო სამართლიანიაო, მეშინია წარმოვიდგინო ამერიკას რა ელოდებაო და თუ ტომას ჯეფერსონს ჰქონდა ამის თქმის უფლება, მე რატო არ მაქვს ამის თქმის უფლება, მით უმეტეს მის მერე რამდენი უბედურების მომწრე არის ეს ქვეყანა, რომელ დემოკრატიაზე ელაპარაკება ნებისმიერ ერს და ნებისმიერ ქვეყანას, სადა რომელსაც ელემენტარულად დღემდე გუანტანამოში 2001 წლიდან დაპატიმრებული ყავს ადამიანები, რომელ ადამიანებსაც, რომელიც მსოფლიოს აი ყველაზე მეტი უკუღმართი ქვეყანა რო იყოს, სადღაც აი უგანდა რო იყოს და რაღაცა არ ვერჩი იმ ხალხს არაფერს კაცო, აფრიკა დაწამებული და გამწარებული კონტინენტია ამ თეთრკანიანებიდან და ნაძარცვი და ნატანჯი კონტინენტია და კიდე დაცინვით არ მინდა რომ მოიხსენიო, მაგრამ კი არ ვიხსენიებ, დაცინვით, ფაქტია, რეალობა არის, აი ესეთი ქვეყანა რო არის ხო, სომალი რო არის, იქაც კი კანონის დონეზე არის გარანტირებული, თუ დაგაკავეს ადვოკატის უფლება. ამერიკის შეერთებულ შტატებში ამის უფლება არ აქვს, გუანტანამოში დაპატიმრებულ, აგერ უკვე 22 წელიწადია პატიმრებს. რომლის დახურვის მომხრეები თვითონ იმ ჯარისკაცების ოჯახები იყვნენ, რომლებიც ავღანეთში დაიღუპნენ. იმიტომ რომ ეს ადამიანურ და არანაირ ქრისტიანულ მორალში და არანაირ ადამიანურში და არანაირ დემოკრატიაში არ ჯდება, მაგრამ არავის არ დაუხურია. არავის არ დაუხურია ეს ყველაფერი. და დღეს გამოდის ის რაღაცა შიბლა იქედან, რა ვიცი, იტალო და იზახის, რომ ესო არ შეიძლება. წაიდეთ, ვიცი, მიხედე შენ ქვეყანას რა. მიხედე შენ ქვეყანას და მიხედე თქვენ იმას, რა ქვია, ავანტყოფ პრეზიდენტს, ხელით რო დაატარებ, რა დაანებით ამ საქართველოს და შეეშვით. რაც დაუშავეთ ამ ქვეყანას და რაც დაგუშავეთ ქართველ ერს, მაგის ცოდვა კიდე არ ჭირდებოდა მაგ ქვეყანას დასამატებლად, მაგრამ მაგის გამოც მოგეთხოვებათ პასუხი. ასე რომ ჩემო კარგებო, სულ ფეხებზე მკიდია რა სიტყვის დეგნანი და რა სიტყვიან ამერიკაში და აი ამათ ჩვენ დღევანდელ რეჟიმს აიძულებს ხელისუფლება, ესა ხელისუფლება კი არა, უფალი აიძულებს და განვითარებული მოვლენები ირგვლივ ისე შეიქმნება, რომ დაუბრუნდნენ იმას, რასაც ქართველობა ქვია და ქართული ცხოვრების წესი ქვია. ნუ ახლა ბაბუცა პატარაიებს და ორძაიებს და ამ გვარზე განსაკუთრებულად ამაკ პრობლემა, იმიტომ რომ ცხონებული ჩემი მეგობარი იყო ირაკლი კორძაია, რომელიც ერაყში მომიკლეს და ისეთი კარგი ქართველი იყო, აი ესეთი დამპალი მეგვარე და ისე ამაყობდა მისი გვარი და ესეთი დამპალი მეგვარე როცოდნოდა ყოველ და საფლავში გადაბრუნდება ახლა საწყალი. ახალგაზრდა ბიჭი, 23 წლის ბიჭი, სად დავკარგეთ, რისთვის დავკარგეთ? ამერიკის ინტერესებისთვის. აი ეს ნაზირალა, ეს თამარ კორძაია, ეს სამნიძეები და ეს მთელი ეს რა გითხრათ ხალხო? რა აგრესიულები ხართ? ეს რა არის? ეს რა სიძულვილი სენა ხალხო? და ენის რა ქვია? ანა ნაცვლიშვილი, რომელიც გავეშებული, გამწარებული იყო, რომელიც იმის რა ქვია, აი წირა რო იყო შემოულაწუნეს მარგველაშვილის სირის, ეს იყო რა ქვია, მრჩეველი, რომ გავეშებული გამორბოდა და იძახდა, რომ რას ქვია, ჩვენ როცა ვაგროვებით ხელმოწერას, რომ ქორწინებაში ჩაწერილიყო, კონსტიტუციაში ჩაწერილიყო ქალის და მამაკაცის ერთობა ოჯახი და ეს რო ჩვენ მოვითხოვეთ, ეს გამოვარდა, ეს დაუკმაყოფილებელი დედაკაცი, ეს კახპა, ეს ხო და პოლიტიკური კახპა, ეს პირად ცხოვრება არ მაინტერესებს, პოლიტიკური კახპა მართლა და სათაშორის ქუთაისში ცხოვრობს და ქუთაისელია სამწუხაროდ. აი მას შეიძლება ზოოპარკშიც დაბადებულიყო ადამიანი და ზოოპარკელი იქნებოდა, იმას ქუთაისლობის არაფერი არ წვია. ქენო ვინახათ რა უფლება გაქვთ რა ქორწინებაო კაცთა კაც შორის და ქალთა ქალ შორის არიყოს და დღეს იმაში ლილოელი მევახშეების იგი არის რა ქვია სპიკერი არის პარლამენტში და
როგორ დემოკრატია, იცით? Არ გვაინტერესებს ჩვენ მაკალონში რა ხდებაო. Ჩვენ გვაინტერესებს შედეგიო, რუსეთს ემსახურება და რუსულს ემსახურება. Შენი დროც მოვა. Შენი მეპატრონის ხაზარაძის დროც მოვა, მე ვახშის. Ძალიან ცუდად მოვა. Ჯერ სადახარ? დაილოდეთ. Იცი გვინეთ, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ნასი ამოვნები ვარ ყველაფერი ამ მოვლენებით და მინდა ქოცებს, ქოც რეჟიმს კაგებეშნიკური მეთოდებით აიქ მეკითხებიან ვის ვენდოთო და ვინ არისო ვის შეიძლება ვენდოს. Არავის არ უნდა ენდოთ ჩემო კარგი. პოლიტიკაში მყოფ ადამიანს არავის არ უნდა ენდოთ. Არ შეიძლება პოლიტიკაში ნდობა. Თვითონ კაგებეს ინსტრუქტაჟი იყო ესეთი რაღაცა. Მე ხო კაგებეშნიკს მეძახით და მე ხო გრუს და რუსეთის მსახური ვარ. მაქოს კაგებეშნიკური ესენი რა ქვია ლიტერატურა წაკითხული და იქ არის ასეთი რაღაცა, რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს მინდობი და ბრმა თენდობოდეს ვინმეს. Არ არსებობს სანდო ადამიანები. არსებობს სანდო და არასანდო სიტუაციები. Ამიტომ ჩემო კარგებო, თქვენს გააკეთეთ პრაგმატული გათვლა. ვის შეიძლება ენდოთ? ვერავის ვერ ენდობთ. ყველა ანტიქართველი იყო. დღეს ქართული ოცნება იძულებულია ეს ყველაფერი გააკეთოს. იძულებული არის გააკეთოს და ვინც გააკეთებს ქართულ საქმეს, ესაც პოლიტიკური ვახანალია იქნება. დაიჭირეთ ის მხარე. იმიტომ რომ იმას კი არ გეუბნებით, რომ ქოცების მხარე დაიჭიროთ. რაღაც მაგას არ გეუბნებით. დაიცავით ის ტრადიციები, ის ადათი და ვინც ამ ტრადიციებს დაიცავს, ვინც ამ მხარეზე დადგება, დადეკით აი ბატალიებში. ახლა სულ მალე ეს ყველაფერი გადაიზრდება, უფრო და უფრო გართულდება, იმიტომ რომ ეს ნაძირალა ქვეწარმავლები აუცილებლად გამოყრიან ქუჩაში ყველა მოსყიდულ თავიანთ თენგენს არსებებს. გამოიყრებიან მთელი ნაგავი, კანალიზაცია გამოვა რუსთაველზე. დაწყებული სოროსის ფონდიდან დამთავრებული უკანასკნელი ნაციც კი მოიყრის თავს და მოითხოვენ შეცვლას და გადატრიალებას და რევოლუცია ამ იდეით ემზადებიან ესენი და ეს არ უნდა დაუშვათ ჩვენ ქვეყანაში. დიახ, გეთანხმები, სოფო, ჯერ უნდა დაველოდოთ. ესენი მაქსიმალურად უნდა ჭამდნენ ერთმანეთს. ერთმანეთი უნდა დაჭამონ. ერთმანეთი უნდა დაჭამონ და ჩვენ დავჯდეთ ტელევიზორში და უყუროთ და გაითვალისწინეთ, რომ თქვენ ნებისმიერი თითოეული მოქალაქე ხელფას უხდით იმ სამნიძეს, იმ კორძაიას, იმ ნაცვლიშვილს, იმ ბურჯანაძეს, იმ ლომჯარიას და ასე შემდეგ მთელ იმ ბიონადავს, რაც იქ არის და თქვენი და თქვენი შვილების მომავალი თქვენი მანდატით დაბარიათ მაგად. ეს კარგად იცოდეთ. ჩვენი ქართველი ერის მთავარი პრობლემა არის რა? ნუ გარდა იმისა, რომ ტვინარეული არის საზოგადოება და იდეოლოგიური აღრევა ხდება ყველაფერს, საერთოდ ძალიან დაბალი დონე არის განათლების. ძალიან მარტივად გაირჩევა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როდესაც შეხედავ ქართულ ტელევიზიას, რა დაბალი დონის საუბრები არის. ინგა გრიგოლია რო გამოვა და დაგიწყებს სამართლის გარჩევას, რომელსაც ორი წიგნი არ აქვს წაკითხული ნამდვილად, აშუბზე რო აწერია და ისეთი ორღობის ჟურნალისტია, რომ ერთხელ ელის ბარჯაველიძე ყავდა და აუშალა ნერვები და შეაგინა კაცმა და წავიდა და ვაიმე როგორ შემაგინაო და ამ დროსო დედა ჩემი მწერს ვაი პირდაპირ ეთერში ამბობს რომ დედა ჩემი მწერს ვაგე რომ სოციალურ ქსელში ნუ გეშინიაო ინგაო მაკაცი ჩემამდე ვერ მოვაო. ახლა აი ამ დონის ჟურნალისტები რო იქნება ქვეყანაში, აი ამ დონის ჟურნალისტები რო იქნება და აი ამ დონის ჟურნალისტები რო შექმნიან საზოგადოებრივ აზრს, ეს ხო დაბალი დონის მაჩვენებელი. როდესაც აიღებ შეხედავ პრესას, წაიკითხავ, აი სრულიად მორღვეული ყველაფერი, აი ვიღაცას რაღაცას არ ანიფხავი აცვია, ვის სად გულაობს, არც ერთი შემეცნებითი გადაცემა, არც ერთი ისტორიული გადაცემა. ამ ყველაფრის წინააღმდეგ პროტესტი არა,
Protesti ara, ro esit sazogadoebrivi tskhovreba ariqos, es machvenebeli aris, ro sazogadoeba aris zalyan dabal donieze tasul. Zalyan dabal donieze da. Ro rogorits aris sazogadoeba, chemokargebo. Me itsi ert ragatsas vitqvi ra. Me artvi ro martla 100%-it ქართველობა არის ძალიან დაბალი. ქართველობაში ძალიან მაღალი ინტელექტი არის ძალიან ბევრში, მაგრამ თქვენ უბრალოდ ამ ხალხს არავინ არ გაჩვენებთ. აი თქვენ უბრალოდ არავინ არ მოგცემთ საშუალებას მათ მოусმინოთ. ეს მიზანმიმართულაა მიჩქმალული და ეს თმა დაბალმა, დაბალი დონის ჟურნალისტებმა და საზოგადოებრივმა ჯგუფებმა უნდა გაზარდონ ქვეყნის მომავალი. ამიტომ ვამბობ ამ ყველაფერს. და ეს დაბალი დონის ქვეყანაში რობაც ასეთი დაბალი დონისიცია. Robots. Ei, spuneți-mi cum am ce mai ciudat. Cum a ușechedat da, ha, sam nici snaier să ne, ane, snaier, bujana de snaier să ne mas, să ne mas. Ciudat, ha, răgit rău și lo, ei, arts mă prătu pnia, ha, merg ciudat, arts mă cuare ciudat. Am categoria ziare, mișule, palate, ha, da. Am îți uaris, ce ni cu ei, ane, zustă tiset scovrop, scovrop, să ai, ai seti bionagal, dogoriți martau, să fac martau, cu ei, ane, asta opoziția și aria, da, televiziunea și aria. Ai îmi doresc să găsesc scopuri, dar e sa tragedia de ubedure, tu ara. Ești chiar a ubedure, paro. E ragaț categoria Damiane, e griaria. E suli, ragaț categoria, povel tu si, povel tu si, povel tu si, povel tu si, knebie, nebismiere erși. Ubrot, este categoria arunda kmnides, arunda kmnides politicul amic. Mi tu metes, ce în domare ubașim copii eristui, eri romelic, gata și nebizguarzia, mi suli. Ერმა, რომელმაც რეკორდი მოხსნა დემოგრაფიულ განადგურებაში, 34%-ით 30 წელიწადში შემცირდა. ერმა, რომელმაც მარტო 2004 წლიდან დღევანდელ დღემდე, უფრო სწორად შაშრამდელ დღემდე, რეკორდი მოხსნა აბორტების კეთებაში და მილიონამდე აბორტი გაკეთდა საქართველოში. წარმოიდგინეთ, მილიონი ბავშვი არ დაიბადა საქართველოში, ეს ოფიციალური. რა ოფიციალური ერთი. Ერს, რომელსაც შიმშილის გაჭირვების სიღატაკის პრობლემა 79% ოფიციალურად ყატაკია. ერი, რომლისთვისაც 55000 ბავშვი შიმშილობს და 500 შვილი იღუპება ყოველ წლიურად იმის გამო, რომ შესაბამისაკვებს ვერ ღებულობს. ერის 250000 მოქალაქე გამოსახლების წინაშეა და ქუჩაში დარჩენის წინაშეა. წარმოგიდგენიათ ხო? Ехла ჩვენ იმის დრო უნდა გქონდეს რომ ვიჯდეთ აქ და აი ამ ვირთხების ციკვინს ვისმენდეთ ვინ ვინ ვისი აგენტია და ვინ რისი აგენტია რატოა ეს ქვეყანა ამ დღეში ხო იმიტომ არის ამ დღეში როცა თლიანად იმართებოდა და იმართება უცხოური სპეცსამსახურების მიერ აბსოლუტურად აი ამ NGO-ებით აი ამ თელი ნაძირალა ხალხი ხდება ერის მართლა და ეხლა როდესაც დაშჯაზე კი არა აქ ხალხო საქმე. აქ ეს ისეთი კანონია. დაშჯით კი არ ისჯება. ეს უბრალოდ ისედაც რაც ვიცით, ანუ ვინც განკვეული ვარ და გვაინტერესებს, ისედაც ვიცით, რომ ეს ხალხი ოფიციალურად არის შებზანთ ფონდი ღია საზოგადოება, ეს სოროსის ფონდი არის. უნდა იზარეთ, შებზანთ და შეამოწმეთ მათი საიტი. ყველა ჟურნალისტი, ყველა ტელევიზია, ყველა ეს აბსოლუტურად ვინც ჩანს ყველა მისი დაფინანსების ქვეშა. ყველა ეს NGO და იქ წერია პირდაპირ რომ შენ თუ გინდა რომ დაგაფინანსო მაშინ ჩვენი იდეოლოგია უნდა გაატარო და მაგათი იდეოლოგია რომელიც ჩამოწერილია შავი თეთრზე რა წერია ერთი ერთში იდენტური არის ქართველი ერის წინააღმდეგ ეს ჩვენ ისედაც ვიცით მაგრამ ახლა ამაზე ოფიციალური სტატუსის მინიჭება შეიძლება მოხდეს და ესა თურმე სტიგმატირება იმას როდესაც ამას ეწინააღმდეგებოდი და პირჯვარს იწერდი და ეკლესიაში დადიოდი და ღმერთი გწამდა ადამიანს და შენ ბნელი გრუზინი და რუსეთის აგენტი იყავი ეს არ იყო სტიგმა აი შიბაქებს ახლა მინდა უთხრა კოცებს აი ამ კოცებს აი ბატონ ავთანდილს მინდა უპასუხო დიახ ჩემო ძვირფასო ქართველო ქართველი არის გენოციდი მიდის გაგანია გენოციდი არის თქვენ უნდა ნახოთ აქ რა უბედურება ხდება. თქვენ უნდა ნახოთ ევროპაში რა ხდება. რა საშინელება ხდება ნებისმიერ დონეზე. თქვენ უნდა ნახოთ რამდენი დაავადებული არის აქ ჩამოსული იმისთვის რომ სიცოცხლე გადაერჩინოს, იმიტომ რომ საქართველოსი წამლის ფული არა აქვს და ოპერაციის ფული არა აქვს და რამდენს დაუმახინჯეს საქართველოსი ქართველმა ექიმებმა ცხოვრება და როგორ არიან შეკედლებული რომ უცხო ქვეყანამ გადაარჩინონ. თქვენ უნდა ნახოთ ის საჯიში ახალგაზრდობა
რომელიც ახლა მომავალს და ქვეყანას უნდა ამრავლებდეს და ქვეყანას უნდა აშენებდეს, როგორი განარკომანებული და დაღუპული არის აქ. ძალიან დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი. Unda nahot ეს ახალგაზრდები როგორ არიან ქუჩაში, როგორ ყრიან და რა წეში არის. Თქვენ უნდა ნახოთ როგორ იქცევიან ზუსტად აი ამ NGO-ების წარმომადგენლები, რომლებიც გადაცემენ სრულად ინფორმაციას იმას, რა ქვია, საფრანგეთის სპეცსამსახურებს, ვინც ამ სისტემას ეწინააღმდეგება, როგორი ბნელი არის და რამხელა დანაშაულს ჩადიან. Და სინამდვილეში როგორი კარგი ცხოვრებაა თქვენ ქვეყანაში. Და როგორ დემოკრატიას ვაშენებთ ქვეყანაში თუ. Ამას ქართველი ერის მართლა ესეთი ძლიერი ერის და ესეთი გმირი ერის გარდა ვერცერთი ერი ამდენი ხანი ვერ გაუძლია საერთოდ განმეგობრდებოდა. Ან ჯერჯერობით უძლებთ. ჯერჯერობით უძლებთ და ან მოვიცილებთ ამ ჭირს და გადაშენდება. Ან და გადააშენებს ქართველი ერს. Არა მგონია ქართველი ერის მომრევი თემურლენგი ვერ აღმოჩნდა, ქართველი ერის მომრევი შაჰაბასი ვერ აღმოჩნდა, ქართველი ერის მომრევი მურმანყრუ ვერ აღმოჩნდა და რაღაცნაირად ამ ჭირსაც მოინელებს. Არა, ძალიან დიდ კივილს გვაყენებს და ყველაზე დიდი მოღალატები ზუსტად ისინი არიან, ეხლა ვისაც ხედავთ თქვენ მაგ. აი ეს უბედურება არის. ეხლა რა ეშველება ჩვენებს შენ შემოგევლე და რა გიპასუხო ლაშა? ასე ჯადოსნური ჯოხი ხო არ არის, რომ ერთი ხელის დაკვრით რაიმე პრობლემები მოაგვარო? მით უმეტეს როდესაც ყველა ინსტიტუციას ნამუშევარია ქართველი ერის გადაგვარებაზე. ყველა ინსტიტუციას, რუსულ სპეცსამსახურებს, თურქულ სპეცსამსახურებს, აქ ჯერ კიდე არ ჩანს ბევრი რაღაც, ან დასავლურ სპეცსამსახურებს. საშინელება აქვს მაკეთები. რადიკალური ისლამის მიმართულებით რამდენი რამეა საქართველოში გაკეთებული. ეს ჯერ ბევრ რაღაცას წყალქვეშა ქვებს კიდე ვერ ხედავთ, მოვადრო და ამოტივტივდება. Თუმცა ომები ყველაფერს ატივტივებს. აი როგორი ნამუშევარი ქონდათ აი ამ მოღალატეებს, რომ ამდენი ქართველი წაიყვანეს, 37 ქართველი კი ბატონო, ვისაც უნდა წასვლა, აი რა უკრაინაში გლობალისტების მხარეს წაიყვანეს საუბარი. როგორი ნამუშევარი ქონდათ რადიკალური ისლამის ადამიანებს, რომ უამრავი ქართველი და საქართველოს მოქალაქე სირიაში წაიყვანეს საუბრად და იქ ჩახოცეს. ძალიან ბევრი ესეთი რაღაცეები. არ დადგება, არ არის პანაცია ეს ვიღაცის აჩემება, არა ეროვნული სახელმწიფოს აშენება. ეს არის ერთადერთი გადარჩენა ქართველი ერის და საქართველოს გზის. სხვა გზა არ არის. სწორედ უკვე აი პანაცია ქონდაო ეროვნული საქართველოს აშენებისო? პანაცია ქონდაო? პანაცია მე კი არ მქონდაო, ასე არისო, ქართველი ერიო და საქართველო ან იქნება ეროვნული, ან ის უბრალოდ ვერ იარსებებსო და როდესაც არა ქვეყანა ეროვნული, ხო კარგად ხედავთ როგორ ნადგურდება ჩვენ თვალწინ. და ეხლა აი ამ გადაშენების პირას მყოფი ერის დრო იმაში უნდა იკარგებოდეს, რომ ჩვენ აი ამ იმისი რა ქვია, ფალიაშვილის ქუჩის ძაღლები, რუსთაველის ქუჩის ძაღლებს უყუროთ, რაფერ ყეფენ პარლამენტში? ძაღლებს არა, ვირთხებს. როცა დღედაღამე ყველა ქართველი ხელებ დაკაპიწებული უნდა მუშაობდეს, რომ ამ მდგომარეობიდან რამენაირად ამოვიდა. პირველად, როდესაც ჩამოვედით პოლონეთში, ედა მეგობარი პირველად იყო ეს საზღვარგარეთ წამოსული და ხედავს, რომ დღედაღამე ესე იგი სამი სმენად მუშაობს ხალხი და ქარხნები არჩენდება და ასე, და ერთი დღე უყურა, ორი დღე უყურა და ბიჭო, აშენდება ეს ქვეყანა, აბა რა იქნებაო, ქარხანა არჩერდებაო და ტრანსპორტი დღედაღამე მუშაობს და ენერგიაო იმისთვისო, რომ იმუშაოს და იმუშაოს და ეკონომიკა განვითარდეს. ჩვენო ამდონიმდე როდის მივალთ? რამდენი რამეა ქვეყანაში აღსადგენი და ვზივართ ახლა ჩვენ და უყურებთ ამას, რომ ვიღაცის ძუძუ, ვიღაცის არჩევანი უკაცრავად ამათმა შექმნეს ორგანიზაცია ფუჩუ, სხვათა შორის უკაცრავად მანდილოსნებთან, მაგრამ ოფიციალური ორგანიზაცია აქვთ, ეს ბაბუცა პატარაიებს და ამათ აქვთ სოროსელებს აქვთ შექმნილი ქალების ორგანიზაცია ფუჩუ, რომელიც პირდაპირ გამორბის რუსთავეზე და კივის წივის და წარმოიდგინეთ ახლა, რომ გრანტები მოიპოვო ქალთა უფლებებზე ვითომ და ასე და ასე, და ეს დეგრადირებული ავანფობი შტერშტერი ქალები გრანტს მოგცემენ, გასვამენ, გაჭმევენ და ახლა კაცი ერთი კი არა 10 ტანი იყავი თუ გინდა და პინარასტებს ხარი დაუჭირე და ახლა ქალი რო
dedakatsma tu gaiziao zveli kartuli motkvisa na tkomia tsrauqele kharkamichi ar daakavebs va ese dedakatsebi a rogots keta da kakhbebs amisa politikul kakhbebs da zneobri kakhbebs a ese dedakatsebidan shekruli organizatsiebi svate shoris ert ragatsashi metamkhvebi ra zustad kolektivrat uga gadaarkvat akhla amot tken qela saxeli qela arasamtavrobos qela televizias qela aya nadzirala jurnalistebs da Hatuna Samnidzebs da asta unda daazerot es saheli. Organizatsia puchu politikuri partias da sazogadoebri mozdraobs. Imito ek funktsia ga. Khali saskesko organo khart gadaktsebuli, kakhpebi khart ubralo. Tulis gamo qualapis kadreblebi khart ra. Amas unda uqurebdet ekhla chven. Da ase unda ikargebodes chveni genofondi, erti ubnis mosakhleoba, Parizis erti ubnis mosakhleoba adamianebi. Ჯერ მეტი ადამიანი ვიდრე საქართველოში ცხოვრობს, მარტო უკრაინიდან შეიფარა ევროპა მეც წელიწადში. სამჯერ მეტი, 9 მილიონი ადამიანი. აღარაფერს ვამბობ აფრიკიდან. აღარაფერს ვამბობ თურქეთიდან. აღარაფერს ვამბობ ავღანეთიდან. Და სხვა მიმართულებიდან. ევროპას თავისი გაჭიროება აქვს იდეოლოგიურმა სიდამპლე. Ის მოიტანა, რომ დღევანდელი ევროპის მოსახლეობის 50% არის პენსიონერი. მეორე 50% ბავშვი, იქეთ-აქეთ-აქეთ. მუშახელი ყოა საჭირო. ქვეყანაში ხო უნდა რაღაცა გადარჩეს და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს აი ამ მიგრანტების ხარჯზე და ღებულობენ და ღებულობენ. რა მოხდა მერე კაცო მოქალაქეა და მომაკვდავერებში გადავიდა ევროპა. აი ამას გვიკეთებენ ჩვენ. ერთ ღამეში გადაგვასახლებენ მთელ საქართველოს ევროპაში. და აღარ იარსებებს საქართველო. Და ყველაფერი ამისკენ მიდის, ხალხთა დიდი გადასახლებისკენ. ქალბატონო სოფიო, პოლიტიკური კახფა ეს ჩემი ტერმინი არ არის. ეს ლენინის ტერმინი არის პოლიტიკური მეძავი. ამათ ხარ. მე ხო კაკებეშნიკი ვარ, ამათი მითხა ვიცი ეს ლენინური გამონათქვამები. ყველა დროს მორგებული არის და ეგ არის. Майнц ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ეხლა დაგემშვიდობებით. ბოლოს მაინც გეტყვით იმას, რომ გამოიწერეთ ჩემი YouTube-ის არხი. ალტერნატიული პლატფორმისთვის აუცილებლად არის საჭირო, იმიტომ რომ იცით როგორც ხდება, ეს Facebook-იც მაგათი კონტროლის ქვეშ არის. და აი დასასრულისკენ მინდა წავიყვანო ყველაფერი და გითხრათ, რომ მაინც ასე მომარის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ნელ-ნელა ნაბიჯები მიდის იქეთკენ, რომ ეს უბედურება დასრულდეს. დასრულდეს ეს უბედურება, რომელიც უბედურება საქართველოს შემოაყარა 92 წლის 6 იანვრიდან 7 იანვრის გამო. აუცილებლად დასრულდება. ამ ბოროტებასაც აქ დასასრულდა. დიდი სიამოვნებით უყურებ აი ამათ წივილს და კივილს. ხო ძალიან ბედნიერები იყავით. ხო ძალიან ბედნიერები იყავით, როცა მე და ჩემნაირებს კუჩაში გვაკავებდნენ, არ ქონდათ მნიშვნელობა მიწის დაცვის გამო, მიგრანტების გამო, ერთგესიანთა ქორწინების გამო, აი ამ გადაგვარების ფილმების გამო. ხო ძალიან ბედნიერები იყავით, როდესაც დიდგორობა დღეს დამიჭირეს და აშფანდურს უკრავდით და მადლობა პატრონს აი ამ კვლელის და ამის დაკავებისთვის. ახლა მე ვარ ძალიან ბედნიერი და ვჭდები და სიამოვნებით უყურებ, როგორ იქნება, როგორ ის თქვენი 36 აქტივისტი როგორ მოხეხავს და როგორ მიყვებით დანარჩი. შვენიერი საყურებელია, მინდა გითხრათ რა. მშვიდობა მოგცეთ, ღმერთმა დაგემშვიდობებით დაბოლოებისას. კიდე ერთხელ დედებს მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, ბედნიერი დედები ყოფილიყავით და გისურვებთ ყველაფერ კარგს. საქართველო გადარჩება და გაიმარჯვებს, აუცილებლად იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ წინ აპრებს სულ ხშირად დამისვია ეს კითხვა, რომ აი რატო და ერთი რაღაცა არის, იცით? აი ჩვენ წინ აპრებს იმდენი სისხლი აქვს ნაღვრელი და იმ ხელა თავგანწირვა აქვს ჩადებული ქრისტიანობისთვის, რწმენისთვის, უფლისთვის, ხო? არ გაგწირავს უფალი მეც. კარგად ზანდებოდით.